მოგესალმებით, ბატონებო და ახალბატონებო, ეთერშია საქართველოს ფუძალის ასოციაციის ტელევიზია ალეგო ლეჟავასთან ერთად. მე მინდა სიამოვნებით წარმოგიდგინოთ საქართველოს ფუძალის ეროვნული ნაკრების ახალი მწვრთნელი, საქართველოს ფუძალის ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი ბატონი ლევან გრიგოლია, რომელიც ორიოდე დღის წინ დაინიშნა ამ პოსტზე. Vitre Batman Levant'tan davet çıkardı. Çünkü nakrebiz uakluz gecmepse saubars da sen tot saubars için işe sahip tu raspikropsigi. Minda mukaksenot im gayestore dayam gadat kotrele biz işe sahip romelits. Sakartvelos Futzalis Asociatsiis gambilba miigo 16 aprils gamartul sxdomaze. Ese iqo metad ხანგრძლივი, საკმაოდ დიდ ხანგრძლივობა მოდა განგეობის დომა და საბოლოოდ განგეობა მივიდა იმ დასკვნამდე, რომ ბატონი ლევანი დაინიშნოს საქართველოს ეროვნული ნაკრების უფროს მწვრთნელად. ბატონო ლევან, უწინარეს ყოვლისა მინდა დიდი მადლობა გადაგიხადოთ სტუდიაში მოგზაურობისათვის. ეს არის მეტად საპასუხისმგებლო პოსტი. Ამის თქმის უფლება მაძლევს ის, რომ ქართული ფუძალი დღეს განიცდის აღმავლობას და მას მის პირველ ნაკრებს, ნაკრებს შირდება ისეთი ხელმძღვანელი, რომელიც კიდევ უფრო მეტ წარმატებებს მოუტანს ქართულ ფუძალს, ეროვნულ ნაკრებს, ნუ შესაბამისად რა თქმა უნდა ქართულ ფუძალს. Ბატონო ლევან, დავიწყოთ ჯერ იმ საკითხით, რომ აი ეს განვლილი პერიოდი, რომელსაც თქვენ თვალს აღმოჩენთ, რა თქმა უნდა, ჩვენთან ერთად მეხმარებულობაში მაქვს აი საქართველოს ჩემპიონატი, საქართველოს თასის მატჩები, ჩემპიონთა ლიგის მატჩები, ახალგაზრდული ნაკრების რამოდენიმე შეხვედრა ქალთა ფეხბურთში და ასე შემდეგ. ბატონო ლევან, რას ითხოვდით აი თქვენი გადასახედიდან, როგორია დღეს ქართულ ფუძალში ვითარება? მოდით აქედან დავიწყოთ ჩვენი საუბარი. მოდით ვიყოთ გულახდილები და ვთქვათო, ქართულ ფუძალში ვითარება არ არის სახარბიელო. პირველ რიგში ის დაძაბულობა, რასაც წინა ხელისუფლება ისევ ტოვებს და ამ რეჟიმში საძაან ძნელი არის მუშაობა. სულა, თუმცა ყველაფერს ვახერხებ. მეორე, რომ თითქმის ტრაგიკული რამ მოხდა იბერია სტარის დაშლით. ქართული ფუძალის ფლაგმანის. ქართული ფუძალის ფლაგმანის, რომელიც აბსოლუტურად ახერხებდა იმას, რომ შენ მუდმივად უწყობში ყოლოდა, როგორც გუნდი, ისე ცალკეული ფეხბურთელები, თავისი დისციპლინით, თავისი მომზადების სისტემით. ეროვნული ნაკრების ბირთვით. ეროვნული და ვეყრდნობოდით ჩვენ მათ რა. და ლეგიონერებსაც, საუკეთესო ლეგიონერებს უკვე ამადებდით და ეს მუშაობდა რა, ეს მანქანა რა გაუჩერებდა, იმიტომ იყო წარმატებული, მაგრამ საუბედუროდ მოხდა ის, რაც მოხდა, დაიშალა იბერიას ძალები და აბსოლუტურად მოგესალმებით 15 ფეხბურთელი ლეგიონერი. ვინ რა წუთნას გადიოდა, ვინ რა შემადგენლობაში იყო, როგორ ოთხეულში იყო, აბსოლუტურად წარმოდგენა არ ჰქონდა ჩვენ. ერთკვირით ადრე შევკრიბეთ მოგესალმებით ბატონ ალიკო სარკისიანმა ეს ახერხა, მაგრამ ეს აღარ იყო საკმარისი ჩვენ რანგებთან წარმატებით გვეთამაშა. თუმცა ის მომენტები და ის თამაშის სრულობა იძლეოდა აბსოლუტურად იმის თქმის საშუალებას, რომ ჩვენ შეგვეძლოთ წარმატების მიღწევა, როგორც პორტუგალიასთან, ისე რუმინეთთან და ისე ყაზახეთთან. თუმცა ეს ისე არ მოხდა, მაგრამ ჩვენ არ უნდა ვიყოთ უშინდელი წარმატებით აღტოვანები. რა მე მადლობა მინდა უთხრა როგორც ალექს სარკისიანს თავისი მოღვაწეობისთვის, ისე ავთურქა ასათიანს და ეხა სხვა დრო არის რა,
მოახსენება ორივეს რომ მე მიმუშავე მათთან როგორც მწვრთნელს ისე 2006 წელში როცა უნდა მომხდარიყო გარდატეხა თუმცა არ მომხდა მაშინ გარდატეხა ავტუკა ასათიანის გუნდში იყო მაშინ როგორც ფეხბურთელი და ალექსანდრე ქსანის გუნდში მაშინ იყო როგორც ფეხბურთელი მაგრამ მე ისე მომხდა რომ მე უცბად აღარ ვიყავი აკრების წვრთნელი და მაშინდელი წარმატება გადაიდო კარგახან აი შეცდომები რო აღარ დაუშვათ ის და გადავდგა წინ ნამუჩი ამასათვის მე დავთანხმდი რომ მოვიდე და ჩაუდგეთ ნაკრებს სათავეში თუმცა მოგხსენებათ რამდენი ხანი იყო ჩობა მე ჩემ მეგობრებისათვის უნდა მეკითხა ამის შესახებ ჩამოყენებია საქმის ფულში მერე რაღაცა პირობები იყო რომელიც აი ზუსტად იმის გათვალისწინებით რომ აღარ არც ერთ გუნდში საქართველოს გუნდში არ ხდება ფეხბურთელების წვრთნა სწორად ამის გათვალისწინებით ჩვენ სპეციალური მოსამზადებელი გეგმა გვაქვს შექმნილი და ეს გეგმა უნდა გაიაროს აბსოლუტურად თელმა შემადგენლობამ ნაკრებისა კანდიდატებისა უნდა მოხერხდეს მათი თავიდან შერწყმა და ჩამოყალიბება ძლიერი კონკურენტუნარიანი გუნდისა, რომელიც კონკურენციას გაუწევს უკვე გრამდებს. ბატონო ლევან, საქართველოს ფუძალში ასე სიტუაციაც არის შექმნილი, აი რეგიონებში არის ჩამოყალიბებული რეგიონალური ასოციაციები. პლუს ამას ყველა რეგიონს ჰყავს თავისი ნაკრები. აი რამდენიმე დღეში, უბრალოდ მაისის დასაწყისში აჭარაში მიემგზავრება, ქალაქბათუმში მიემგზავრება საქართველოს ახალგაზრდული ნაკრები, რომელიც ორივე ამხანაგურ შეხვედრას გამართავს აჭარის ნაკრებთან. ჩემი თუ გახსოვთ ჩვენ როცა უბრალოდ გამგეობის ფორმაზე ზუსტად იყო მთავარი პრინციპი. თუ არ არსებობს ახალგაზრდული ნაკრები, არ არსებობს და მე მინდა დიდი მადლობა ვუთხრა ამ ბიჭებს რა. ისინი ჩვენი უახლოესი მეგობრები არიან. პოლიტექნიკური შემოადგენლობას წვრთნელს დავით ჭიწკალაძე, ტონიკა ტუტაშვილი. გენიალური ბიჭები, დიდი მადლობა. ეს ეროვნული ნაკრები, ნაციონალური ნაკრები და ახალგაზრდული ნაკრები უნდა იყოს ერთი სისტემაში. შერწყმული. აქედან ღებულობს შეფსებას ამის გარდა. ერთი სისტემაში უნდა მუშაობდნენ ესე. ხუდრა უნდა იყოს აბსოლუტური. სტილი ჩვენი, რომელიც დაინერგება ახლა. მე რა ხედვაცა. უნდა გადაეცეთ ახალგაზრდებს რა მე. პროფესორ იგივე სტილით გაწვრთნილი ახალგაზრდები შემოდიან ორი ნაკრებში. იგივე სტილით და იგივე სამუშაო ჩატარდება ქალთა ნაკრებშიც. რომელიც გეგმებს ჩვენ მოგასწრებთ. ვიცით ყველა, მაგრამ ჯერ ამაზე არ არის საჭირო საუბარი, ეს სხვა თემა არის. თუმცა თქვათ რომ ერთი სისტემა და ერთი ანუ თქვენ როგორც ეროვნული ნაკრების უფროსი მწვრთნელი იქნებით ასევე კოორდინატორი ყველა ნაკრებისა, ყველა ნაკრების მეხმარებულობაში ახალგაზრდული ნაკრებისა, თქვათ რეგიონალური ასოციაციების მიერ შექმნილი ნაკრებისა, ასევე ქალთა ნაკრებისა. ალბათ დიახ, წვრთნის სისტემას და იმ საჭიროებებს, რაც აქვს ეროვნულ ნაკრებს ცენტრი, მთავარი ბირთვი ჩვენი ყოველას მოქმედებისა და ჩვენი ყოველასი ყველა დანარჩენი საქმიანობისა არის ეროვნული ნაკრები. ამიტომ ყოველა სტრუქტურა, ყოველა შენაერთი, რომელიც მუშაობს ასოციაციაში, უნდა მუშაობდეს ეროვნულ ნაკრებს. ეროვნული ნაკრების საჭიროებებს არის საჭირო ფორმის ცალკეული ფეხბურთელის გარკვეული ძალისა და გარკვეული სიჩქარის ფეხბურთელის პონის ამაში უნდა იყოს ჩართული მთელი საქართველოს ასოციაციები. მე კონკრეტული მაგალითი ვთქვი რა.
ამ შემთხვევაში. ვიღაცას ჭირდება დაწყვილება. ჩვენი პრობლემა, მოდით ვთქვათ, რა იყო? ჩვენი პრობლემა იყო გუნდის გუნდში დაწყვილებების პრობლემა. გუნდში სამეულის პრობლემა. გუნდური მოქმედების პრინციპები. ეს იყო ჩვენი პრობლემა. იმის გამო, რომ ფეხბურთელები და თითოკაც სხვადასხვა გუნდებში აბსოლუტურად შეუთამაშებელი. რონი არ ყავს წვილი, მოგახსენებთ. რონი გენიალური ფეხბურთელი, ერთ-ერთი საუკეთესო ალბათ ევროპაში. ჩემი გადასახედით. მას არ ყავს საქართველოს ნაკრებში წვილი. მოგახსენებთ კარდინალის და რიკარდინიოს შეწყვილება. ას შეფასდები. ამის დამიჯერეთ ქართულ ნიჭიერ, ჩვენ თუ მოვნახეთ ქართულ ფენომენში. აი ეს დაწყვილებები, ეს მოქმედები, რაც არის გამოწვეული განპირობებული წყვილის მოქმედებით, სამეულის მოქმედებით და ასე შემდეგ, ხო? დამიჯერეთ ძალიან დიდი წარმატებების მიღწევა შეიძლება. ეს რაც ტაქტიკას შეეხება, რაშიც ჩვენ პრობლემაა. Потому что გამომდინარე თქვენი სოლბრიდან მე მაგალითად მივდივარ იმ დასკვნამდე რომ ბატონ ლევან გრიგოლიანი საქართველოს ფუძალის ეროვნული ნაკრების უფრო წვრთნელს აქვს აი ამ ზაფხულის მომავალი ზაფხულის როდესაც მიახლოვდება უკვე პერიოდში უზარმაზარის სამუშაო ანუ ეს ნიშნავს იმას რომ თქვენ მუდმივად უნდა იყოთ საქმის კურსში თუ სად რა ხდება ფაქტიურად გასაკვირველია ჯერ ერთიც მთელი სამთვე იქნება მოსამზადებული. აი ეს მინდოდა რომ კეთდება. რა იქნება ქართულ ფუძარში ეს ჩვენ მანამდე ზაფხულობდა ივნისამდე უნდა ამოვწუროთ ეს თემა, მთელი ინფორმაცია უნდა შევაგროვოთ, აი ჯოჯოხეთური სამუშაო, აი ეხლა არის გასაკვირველი დარეგული და ჩვენ მოყოლით რა. არც კი მოყოლით რა. აპრილი და მაისი. ივნისში უკვე ეროვნული ნაკრები იწყებს მზადების ეტაპს. პირველ ეტაპს, მეორე ეტაპს, მესამე ეტაპს. მე არაფერს ახალს არ ვიგონებ. ვეუბნები როგორც ფუძალის სხვა გუნდებს, ისე დიდი ფეხბურთის გუნდებს, რომ საქართველოში დარღვეული არის წვრთნის პრინციპები. სპორტის თეორია. სანამ სპორტის ეს თეორიის ეს დეტალები არ დაიხოცება და არ აღიჭრუება ამეთი გუნდები საქართველოში არაფერი არ გამოდის. წლის მარაგი სპორტსმენის იქნება ახლა საფულის პერიოდში. ნებისმიერ ელემენტარული ადაბი არის სპორტის თეორიაში. მოდი დავიწყოთ ყველა ადაბით. და დავიწყოთ მზადების ჩვეულებრივი ეტაპი. ნაკრებს ეს პრობლემა არ უნდა ყოფილიყოს. ვიყო ამაზე და მაგრამ რა ვქნათ? არის რომელიმე გუნდი რომელიც ამას უზრუნველყოფს? გუნდი აბსოლუტურად ეცახნება. ბანულება ივნისის ბოლოს არის ოფიციალური ფანჯარა FIFA UEFA-ს რომელიც ნაკრებს მისცემს საშუალებას ჩაატაროს რა თქმა უნდა ორიოდე ამხანაგური შეხვედრა მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპის წინ. ჩვენს მაყურებელს შევახსენებ, რომ მსოფლიო ჩემპიონატის კლუბის მსოფლიო ჩემპიონატის შესარჩევი ეტაპი გამართება სექტემბრის თვეში. Ну, ჯერჯერობით ცნობილი არ არის, თუ რომელ გუნდში მოხდება საქართველოს ნაკრები და ვინ იქნება მისი მეტოქეები. ამ შესარჩევ ეტაპს. ბაგნდება რამდენადაც ვიცი, მიმდინარეობს მოლაპარაკება რამდენიმე ქვეყნის ეროვნულ ფედერაციებთან, ფუძალის ფედერაციებთან, აი ამ მამხანაგური მატჩების შესახებ. და სხვა შორის, აქვე მინდა უთხრა ჩვენს მაყურებელს, რომ გვაქვს საკმაოდ ბევრი მოწვევა. ეს უკვე ალბათ თქვენზე არის დამოკიდებული, თუ როგორ მეტოქეს შეარჩევთ პირველი ეტაპისათვის. მე არ მინდა ჩვენი სტრატეგიიდან გამომდინარე და საჭიროებიდან გამომდინარე, რაც ჭირდება ახლა წესრიგისათვის რა. ეროვნულ ნაკრებს აი ესე შევარჩევთ ჩვენ მოწინააღმდეგე. მაგრამ მინდა იცოდეს საზოგადოება. არასდროს არ შეეშინდება ამ შემადგენლობას ნაკრებისას, როგორც ფეხბურთელებისას, ისე სამწუხაროდ შტაბს და სტავს იმ
იმისა, რომ წააქოს. ღირსეულ ჩემჭირდება ზრდა. აი ესე არ ვარჩევთ კონკურენტებს და ახლა ამხანაგურ თამაშებში რომ აუცილებელია ჩვენი წარმატებას მივახცეთ. ჩვენ უნდა შევარჩიოთ ძლიერი მოწინააღმდეგე. უნდა მოვემზადოთ, გადავდოთ თავი იმისათვის, რომ მოვემზადოთ და მე საკმაოდ ძლიერი კონკურენტები უნდა შევარჩიოთ იმისათვის, რომ ვითამაშოთ მაგათთან და წარმატებას მივახცეთ და მოახერხოთ ზრდა საფეხბურთო. Да, რაც ის დიდი პრობლემა, რომელიც არის გაცხადებში ეროვნული ნაკრების და სასტუმროში თამაშის გასვლის წინ ფსიქოლოგიური წნეხი, რომელიც ვერ გადალახა ვერანაირად ეროვნულ ნაკრებს პორტუგალიის შეში და გრანდების შეში. ეს უნდა ამოვუღოთ ერთხელ და საუბრად. სანამ იქნება ამაზე ლაპარაკი, ჩვენ ვერ მოვუღოთ პორტუგალიას, ჩვენ ვერ მოვუღოთ ესპანეთს, ჩვენ ვერ მოუგებთ ბრაზილიას, ვიქნებით აი ამ დროში. უდა. აბსოლუტურად აკეთახლებით ბაკუნილა ვარ. ამიტომ უნდა შევარჩიოთ ესეთი კონკურენტები, რომლებიც მოგცემენ ეს საშუალებას, რომ შემდგომში ფსიქოლოგიური წნეხი აღარ იმოლახული. აღარ იყოს ნაკრებს, აბსოლუტურად. გადალახული საერთოდ აღარ იყოს. და უნდა მოვემზადოთ იმისათვის. მე პირობას გავაძლევ შემოთქილს და ხალხს, რომ საქართველოს ამ ნაკრებში იქნება სამხედრო წესრიგი. და ეს არის დღეს აუცილებელი ქართული სპორტისათვის. ბატონო ლევან, და აქვე ჩემ მხრიდან მოგალთა დავზენდი და ალბათ თქვენს დამეთახმებით იმაში, რომ არც ერთ ფეხბურთელს არ აქვს გარანტირებული ნაკრებში ადგილი. არც ერთ ფეხბურთელს. ეს უნდა დამტკიცდება. დამტკიცონ თვითონ. რომ ღირსმიერენ ისინი რომ გადახდებული იქნება ნაკრებში აბსოლუტურად ძველი შემადგენლობისათვის უამრავი ახალი ფეხბურთელი და მათაც ეკნებათ დიდი სამუშაო ჩასატარებელი იმისათვის, რომ სამი თვის მანძილზე მოხვდნენ ეროვნულ ნაკრებში. სამი თვის განმავლობაში იმდი იქნება სპეციალური წვრთნა, ინტენსიური მუშაობა. Дидим барбоба, вот Леван заинтересо самобрисатвис, мне первый рикши да армартомби, армет пузарши да сакмебулма, да сакмебули да небесмери богваце, пирунеба да адамяни, თქვენ кисуებ წარმატებებს, რა თქმა უნდა, და მაგისტროთ ეს იქნება, რა თქმა უნდა, ქართული ფუძალისადმი ღალატი, ვინაიდან ეხლა ეძლევა საქართველოს ეროვნულ ნაკრებს თქვენი თამამელად დანიშნის შემდეგ შანსი იმისა, რომ მან ბოლოს და ბოლოს წარმოაჩინოს თავისი თავი, თუ რა ადგილი უჭერია მას და უკავია მას როგორც ევროპულ, ასევე მსოფლიო ფეხბურთში. ეს კომპლიმენტი არ გახლავთ, ეს არის მე ვიტყოდი. ჩვენ ვეცდებით რა ყველაფერს გავაკეთებ, რომ მე ვერ გეტყვით, რომ დიდი წარმატებას მივუღწევ აპრიორი რა, ეს ეს რო თქვა ჩემგან არ იქნება ლამაზი, მაგრამ პირობას გაძლევთ, რომ რამოდენიმე ნაბიჯი იქნება წინ გადადგმული. ჩემი კომპეტენციაც დღეს რაც იქნება, რაც არის, მე ამას ამოვწურავ აბსოლუტურად. გული და იცით თქვენ ჩემი დამოკიდებულება საერთოდ ძალის მიმართ და არაერთი წელია და ამას მე მთლიანად და რაც არ რაში წარმეხობა კომპეტენცია, მე ვიქ იმედი მაქვს იმ მცირე რიცხოვანი ხალხის, რომელიც ფუძალში მოღვაწეობს, იგივე წერა თქვი, ისევ ალექსარ ისევს, ისევ ავტუკა ასათიანს, მე იმედი მაქვს, რომ ეს ხალხი ფუძალისათვის დღესაც იშრომებია და დღესაც ნაგრებს დაუდგებიან გულიჩია. იგივე ჩემი ძალიან ახლო მეგობრის და საყვარელი ადამიანის, როგორც თავგანწირული კაცის ალეგზანდრაც ის რა. მისი ძალიან დიდი იმედი მაქვს რა. ქართული ფუძალის ვეტერანის. კი, მე არა მარტო ვეტერანის, როგორც საუკეთესო ერთ-ერთი მოღვაწე ფუძალში რა. მე მინდა რომ ეს ხალხი ჩართული იყოს აბსოლუტურად სამუშაოში და ერთად გავაკეთოთ ჩვენ ეს.
თუ მათ სურვილი ეკნებათ გასაკვირველია ისევ დათო წინ გალაძე რომელიც ახალგაზრდა ნაკრებს ჩვენი ყურაცით და ჩვენი დახმარებით წაიყვანს ეს იქნება ერთი ორგანიზმი ერთი დიდი მადლობა ლევან ინტერესო საუბრისათვის მე ჩვენს მაყურებელს შევახსენებ რომ ჩვენი სტუმარი გახლდათ ქართული ფუტზალის ეროვნული ნაკრების ანუ საქართველოს ეროვნული ნაკრების უფროსი მწვრთნელი ლევან გრიგოლია სხვა რა დაგვშენია ლევან კიდევ ერთხელ გისურვებ წარმატებებს კიდევ ერთხელ გისურვებ ქართულ ეროვნულ ნაკრებს საქართველოს ეროვნულ ნაკრებს და ქართულ ფუტზალს თქვენი მეთაურობით მიღწიოს იმ წარმატებისათვის რისი ღირსის გახლავთ ქართული ფუტზალი და ქართული გულშემატკივარი. ამით მინდა დავასრულო ჩვენ დღევანდელი გადაცემა თქვენს ბატონობა და ქალბატონობა მინდა გისურვოთ ყოველივე. კარგი, კარგად გრძანდებით. კარგად გრძანდებით.